I'm the Nidar Çinili ya. I am the Nidar Çinili as maymun star dropam de. İlk de uç iş adam diyor Nidar Çinili. I'm the Nidar Çinili. Like am de. Like ძალიან ახლოს არის, ახო შეგიძლიათ უმარტივესაც ჩახვიდეთ და ლაიკოთ. იქვე მიან გამოიწეროთ, ვისაც გამოწერილი არ გაქვთ და დღეს ნახავთ სასწაულს, რომელიც უნდა იყოს ესეთ ხუთი გარანტირებული სადროპის ხახსა თითო ეკაუნტზე. ამასთან დამატებით პლუს 6 სახების შესაძლებლობა თითო ეკაუნტზე. სასწაულის ჩქარი გადასულები თითო ვიდეოში არ მეგონია, მაგრამ აი შეიძლება. მოკლედ, სასწაულები იდები ხუთი ლეგენდარი, всё, არ მაინტერესებს. შევდივართ შოპი. ან სხვა რამის არ ცვლოდები რა, უბრალოდ ხუთი ლეგენდარი ხლა იქნება თქვენ წინანშე. გავამზადოთ ვაუ ეფექტები. ვაუ ემოგუთები კომენტარებში. ვაუ, ეგრო არის რაღაცა. ვაუ, აი იმას დავაწერო. ვიდეოს დავადებ სათაურად რა. ვაუ, და ვიდეოს დავაწერ ვაუ, და всё, ეგ არის. რაც მივეთო მივხვდი. ვაუ, რატო წელია? ში, ეგ არის. ხუთი ლეგენდარი, წავიდა. ეს პირველი. ჩაიშალა. კაი, არაუშა 4 ლეგენდარი. ეს პირველი. კაი, არაუშა 3 ლეგენდარი იქნება გარანტირებული გადამბული. პირველი. 2 ლეგენდარი ხო იქნება. კაი, 1 ლეგენდარი. არაუშა 2 რეირი დავაგდე. 2 რეირი რა არის? 2 რეირი. 2 რეირია. მაგრამ ჩვენ ვიცით 2 რეირი უკვე 2 ლეგენდარის დონეზია. იმიტომ რომ ვისაც ყველაზე მეტი რეირი იქნება შეგახსენებთ. გონი კიდევ არის ვიღაცები ვინც ფიქრობენ რომ რა რეირად ვიშოვო 100 ლეგენდარის სტარტროპი. სად ვიშოვო მე ეგრე ფიქრობენ და აქ წერია ძმაო წერია, აი წერია 100 ლეგენდარის სტარტროპი წერია ბოლოში. როგორო როგორო და თან ვისაც ლევენ 100 ლეგენდარის სტარტროპს. ერთ ადამიანს კი 100 ადამიანს აძლევენ. ვინას ადამიანს აძლევენ ამას ლეგენდარს? ამ ყველაფრის დასრულების შემდეგ ჩვენ გადაგმოგცემთ 100 რენდომ სტარდროპს, მაგრამ 100 მოთამაშეს, რომელმაც ყველაზე მეტი რეირის სტარდროპი გახსნა ამ ყველაფრის განმავლობაში, მიიღებს 100 ლეგენდარ სტარდროპსო. ვინ იქნება ნეტავ? აუ, აი ნეტავ, აი ასე თუ არა, ნახევარი მაინც ქართული რომ მიიღოს ლეგენდარული მაიმუნობა იქ. ნახევარი 50 კაც, 50 ქართველმა 100 ლეგენდარი რომ მიიღოს, უკვე რა მაგარი ამბავი იქნება რა. მაგარი რა, ყველა YouTube-ზე რამდენი ვიდეოები დაიდება 100 ლეგენდარის გახსნის, ვის რა ამოვა? მე და ჩაწყობილი არ იქნება და სულ YouTube-ერები რა იღმარ, ვერ ანუ აქ ვერ ჩააწყობ რა. მაქსიმალური იღბალზე არის რომ ვინ იქნება ყველაზე უიღბლო. თან ექონდათ ვიდეოს შინაარსაც და ამბავთ რომ აბა ყველაზე უიღბლო ვინც იქნება, ის იქნება ყველაზე იღბლიანი. და ეხა კომენტარებში რო წერნენ ხოლმე რომ აუ უიღბლო არ, ის ვერ მოვიგე, ეს ვერ მოვიგე, ეხა გათამაშები და მე ვერ მოვიგე, ვის ვერ მოვიგე, ეს ვერ მოვიგე. სასწაული ინფორმაცია მაქვს იმათვის, ვინც ედგარის გათამაშება წააგო და ამბერნი ხართ. ვიცი. მოკეთ ედგარის გათამაშება, ედგარის სკინები ისე თამაშდება 2 ცალი, იმიტომ რომ 2 გამარჯვებული, რომელიც YouTube-ინა გამოვლინდა, არც ერთი არ დამიკავშირდა 3 დღე მივეცი ამისთვის. შეგიძლიათ გადახვიდეთ მაგ კომენტარებზე, რომ შეგიძლიათ ნუ გათამაშები წინამდებარე გათამაშები, ვინც ამოვიდა იმ კომენტარებზე გადახვიდეთ, ნახოთ, რომ ზუსტად 3 დღე არის, უკვე მე-4 დღე არის უკვე გასული. მოკეთ ვერ დამიკავშირდე, ან არ და ან რა ვიცი, ან ვერ გაიგესო მოიგეს, ან არ გაიგეს არ ვიცი. ესეთი ამბავი იყო. ამიტომაც ისე გვთამაშდება ედგარი. ორი რადგანაც არის, ერთი დისკორდიდან გათამაშება ისევ იგივენაირად როგორც აქამდე იყო და ერთი გავათამაშოთ YouTube-იდან. მოდი ესე ვქნათ 22-ში, 23-ში და 24-ში რა ვიდეობის დაიდება? Brawl Stars ვიდეობები. ამ Brawl Stars ვიდეობებზე დაწერეთ კომენტარები, ოღონდ ნებისმიერი არა. ნებისმიერ კომენტარს თუ გავათამაშე ხო ხიდო, არ გამოჩნდა გამარჯვებული ვეცებე, ვერ ვიპოვე. გამარჯვებული არ იყო, უბრალოდ ნებისმიერ კომენტარზე გავაკეთე და მოდი ხა გავაკეთოთ ნებისმიერ კომენტარზე. არა, კომენტარში აუცილებლად უნდა ეწეროს თქვენი საკონტაქტო, ან ინსტაგრამი უნდა დაწეროთ, როგორ ხართ ინსტაგრამზე, ან დისკორდი უნდა დაწეროთ, ან როგორ გაწერეთ დისკორდზე თავისი კოდებით, დისკორდ თავის კოდური ამბავი რო აქვს, ეგეც მიეწერეთ რა. Всё, აი ეს გავაკეთოთ წესებში რა, თორე წესებში რო იყო ნებისმიერ რაღაც დაწერეო,
მოიგეს ხალხმა და ვეღარ პოულობ იმ ხალხს და ეხლა რომ საკონტაქტო აუცილებელი წესად ჩამოვიტანით რა, ეგრე გამოვა რომ პიდაპი თუ კომენტარი ამოვიდა რენდომში და იმას საკონტაქტო არ უწერია, იმას აღარ ჩავუთვლი მოგებად და პიდაპი შემდეგ კომენტარზე გადავალ, ვისაც უწერია ნამდვილად, რომ პირდაპირ მივწერო თავის საკონტაქტოზე რა, სადაც მქონდა მითითებული ეგ ამბავი. აი რა კიკონა, ცოტა შეიძლება მაგ სოციალურ ცხლემებინებოდა. ხო მოკეთ, ანუ ვინც საკონტაქტო აგიწერება, მარტო იმას მოვაგებინე, რომ პიდაპი მივწერო რა. და მოდი ისეთი რაღაც გავაკეთოთ. ხო, მოკეთ, 3 დღე იქნება, 3 შანსი, 3 სხვადასხვა რენდომ შანსები იქნება, ასე ვთქვათ. 3 ვიგივნაირად, როგორც წინაზე 4-5 ვიდეონა გავაკეთე, ეხლა 3 ვიდეონიდან გავაკეთე მაგას 22-ში, 23-ში და 20 ოუ ბრო, ეგრე მოვიდა ხახა სპრიმო ხათაშორის 22-23 და 24-ში დადებული ბრაულის ვიდეოებზე მიე კომენტარით, ანუ ეს ვიდეო ამ ვიდეოდან იწყება, ეგ ამბავთ. და დისკორდზე შეხება იგივნაირად, როგორც იყო რენდომზე, ავტომატური ბოტი მიყენია დისკორდზე და ჩემ მონაწილეებს მიიღებას იქ. მთავარია ბრაულის როლი ქონდეს არჩეული, მაგას დავტოვებ ისევ, რომ როლების არჩევა რო ისწავლოს ხალხმა, მაგიტომ არის ეგ უფრო. და მაგას დავაყენებ ოკეთ ისევ, შეიძლება გადაირბენ დისკორდზეც რა. ეხა კიდე გავაგრძელოთ მოგებაზე ფიქრი აქ, იმიტომ რომ მოგება მჭირდება აქ ნამდვილად მე რა. კაი. ვის გაგიხარდათ რომ ედგარის გამარჯვებულები არ გამოჩნდნენ? მე ველოდებოდი სიმაზე გითხრათ, რომ ესეთი რაღაც მოხდებოდა რა. ველოდი უბრალოდ. ეხა სამკონტაქტო თიპიდაპი შანსი არ არის დაუკარგოთ ის გამარჯვება. თუ მაინც მოხდა ეგრე, მოდი გავორთულოთ კიდე რომ 3 დღის მაგალითად მოდი 1 დღე დავველოდები რა მაშინ. უკვე სამკონტაქტოს თუ წერი ადამიანზე რაღაცა, 1 დღეში თუ არ მომწერა, უცებ გადავათამაშებ, მაშინ ალბათ რაღაცა შემდეგ ვიდეოშივე გავაკეთე პიდაპი გადათამაშებას რა, თუ 1 დღეში არ მომწერა. და აღარ კომენტარი იგივე წინა კომენტარების მიხედვით, ანუ ახლიდან აღარ მოგიწევთ ეგრე მონაწილე. მაგრამ მონაწილეს ვიღებ ან ძალიან მარტივად, მაგრამ საკონტაქტო და წერ მაგარი მარტივი წესია. და რა ვი? იგივე თქვენს კიდე მონაწილეობა. ხო მიიღებთ რა, მე მგონი ყველა მიიღებს. აბა იგივე ხალხი მაინც. ეპიკი ჩიწება. ფასაული. დავიდა ლეგენდარი ამიტომ სა რაღაც მინდა რომ ერთი ლეგენდარი დავინახო. ერთი ლეგენდარი მინდა, ორი ლეგენდარი ხო არის? ну хоть кимито да фо магра итхос ра ра мохтеба ха ერთი ლეგენარი გენანება ბრავოს და ერთი ლეგენარი გენანება მეტი რა გამოუშ кай მე ერთი ლეგენარი თვითონ თვითონ ლეგენარი თუ შეიძლება кай გამოუშ ერთი ლეგენარი ანსი არა გაქო რა кай ხა მოვიგებ მაშინ რომელი რა მოიგო? ვაიპაუტი მოიგო? რა არის ვაიპაუჩება? აი მის მოგება კროუთი. უი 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 უი, кай სადაც მოდი. აუ, რა საშინელებაა კროუსთვის. რა საშინელებანია. ვინსაიდან? აუ, შელია იყო რა ენაღლება, ვინც არ უნდა შეხვდეს გაატყავს ახეში. ა ბოკყავს, მაგრამ აზრი მედი ერთხარეს ადგებიან ბოები. кай მოდი ცაქნათ, აი ის ქნათ მაშინ პირველ რიგში. ოუ, არც ხარე ეს ამ მარჯინ. კაი, ბუ, მადლობა for information. ვაჩა! სახიში, აი სერმუტო, სახიში ქროუსთან დაგხვდება ვიღაცა შარში ხალში. აუ, რატო გადი ხო? ხელი ხარ, მაშინ გადი კაც. მეთქი რატო მიდი სახით? თურმე შელი ყოფილი. რა უარუცე გავუნადგურე ბომბებს. ох ты бачи мика что шевонели ах там суд гамарио бачи вар гундистис эраписо рокет ах о бомзика яйца 33 окей нуцеп го опа кайо опа опа шенел дауриве ოპოი, ლეტს გო. პლუს 2, кайა. მარცხნიდან უნდა შევამოწოთ ყოლა ვარიანტში. აუ, ეგრე ახლა არ უნდა შევამოწმემინა.
ეგრი ახლოს არ უნდა მივსულიყავი შემოწმებისთვის. კაი, სიჩქარე გვინდა. Let's go. Let's go. Let's go. Let's go. Wow, გამ დავრჩი ხوار ხატო. Wow, მაგარი გადავრჩი. მაგრად გადავრჩი. ძალიან მაგრო. Wow, ამასულოდებოდი. აუ, რაღაც მომიჩი. ბოლო წამს გამახსენდა რომ ის აქვს. მიხტომ აქ. Wow, let's go. რატაცა ფული შეკინებები, ა? Opa. Kai. Opa. Wah, wah, wah. Kai, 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 kai. No problemo. It's no problemo, bro. Kai ახა სადღაც. ბაზი სათხარ. ო, кайა. თუ არა. Wah. So, წავიდე ჩვენია. Let's go. მოდი აქ. მოდი აქ. მოდი აქ. ო, არ მოხვიდე. მოდი აქ. ვახ, აღარ მაგ. აუ, მეგონა მით დავახტი. ჰე, უცებ. უცებ ბიჭები, იმდენ ლოუ იყო ვერც ერთი? სად არის? ვახ, ვახ, ეგ არის. უი, სტრაკი ჟური შეკინება უქონდა. პიდაპირ ლეგენდარს უნდა დავასრულოთ რა. დავიდა. Şahdan çenek gidiyor işte. Ne yapalım biz?